ვინაიდან ქვეყანა ისევ შევიდა მესამე ტალღაში და ინფიცირების მაჩვენებელი ყოველდღიურად იზრდება, მათ შორის ჩვენს რეგიონშიც, ფიქრობთ, რომ ისევ ვაქცინაცია რჩება ერთადერთ იარაღად? თან უკვე გამოსწილია სინოფარმი აზიურ ქვეყნებში, არაბეთის გაერთიანებაში, ყაზახეთში და ბევრ ქვეყანაში აიცრა მასიურად მოსახლეობა, უკუჩვენებები აქვს მინიმალური, თითქმის არა აქვს გართულებები, ამიტომ მოუწოდებ მოსახლეობას, რომ აიცრან, რამე თუ ისევ დამძიმდა მდგომარეობა, მთავრობას მიუწევს რადიკალური ზომების მიღება, ისევ ლოკდაუნის რეჟიმზე უნდა გადავიდეთ, რასაც ვერ გაუძლებს ჩვენი ეკონომიკა და ერთადერთი გზა არის ვაქცინაცია, რომ გაწყდეს ჯაჭვი და დავამარცხოთ პანდემია. მინდა აღვნიშნო ის, რომ შესაბამისი აღჭურვილობა და შესაბამისი პროცედურებისათვის კლინიკა მზად არის. გავიარეთ აცრის წინა პროცედურები, გავიკეთეთ აცრა და მე მინდა ყველას უთხრა, რომ საქართველოში და მადლობა გადაუხადო ჩვენს მთავრობას, ჯანდაცვის უწყებას იმისათვის, რომ არის რამდენიმე შემოთავაზება, არის ვაქცინების რამოდენიმე ვარიანტი, რომელსაც მოქალაქეებს შეუძლიათ თავიანთი არჩევანის მიხედვით გადაწყვიტონ, თუ რომელი ვაქცინას გაიკეთებენ და აიცან შესაბამისი ვაქცინა. მე გუშინ გახდით პირადად იმის მომსწრე, რომ ასპინძის ევექსის კლინიკაში მოხდა აცრების დაწყება და გუშინ ჩემი იქ ყოფნის დროს სამმა მოქალაქემ გაიკეთა ვაქცინაცია. თუ გახდება საჭიროება იმისა, რომ მოსახლეობას მივაწოდო დამატებითი ინფორმაცია, ეს იქნება სხვადასხვა საინფორმაციო პორტალებით თუ ასევე სოფლათმაცხოვრებელი მოქალაქებისათვის, მერია ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ მხარი დაუჭიროს მოქალაქეების აქტივობას. ვაქცინაციის პროცესი მიმდინარეობს მშვიდ გარემოში, დაჯავშნულია მთლიანად მომავალი 10 დღე. ვაქცინების რაოდენობა გვაქვს საკმარისი, როგორც სინოფარმის, ასევე ასტრაზენეკასი. აქტივაცია მაღალი არის რეგიონში, მოცვაც მაღალი გვაქვს და რაც იქნება საჭიროება ვაქცინების რაოდენობით, ამით უზრუნველყოფთ რეგიონს.